ერთი წარმოგიდგენთ ახალ ამბებს მარიამ გეგეჭკორთან ერთად ჩვენ მყიდით რეკლამას და არა ახალ ამბებს მოგესალმებით მედია ჰოლდინგ ჰერეთის საინფორმაციო სამსახური რადიო თბილისის სტუდიიდან პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებულ ქრისტინა თალაკანძეს ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ პატიმრობა გაუხანგრძლივა. დეტალები იცის ჩვენმა კორესპონდენტმა სამეგრელოში თეა შონიამ, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თეა, მოგესალმებით და გესმენთ, რო გითხრა რა მოხდა. დიახ, მარია, როგორც შენ აღნიშნე, 24 წლის ქრისტინე თალაკანძე 20 ივლისს დააკავეს მას ეგრეთ წოდებული უშიშობის სამსახურის საგამომძიებო განყოფილების გამომძიებლის შუამდგომლობის წინასწარი პატიმრობის ვადა კიდევ 2 თვით გაუხანგრძლეს და თაკალანძე მასივე განცხადებით მიზანმიმართულად მოქმედებდა უცხო ქვეყნის დაზვერვის კერძოდ დავალებით ერთი წლის მანძილზე საიდუმლო ინფორმაციების მოპოვებას შეგროვება და საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისთვის გადაცემა იგი მაშინ დააკავეს როცა საოკუპაციო ხაზის გავლით ზუგდიდში მსჯელობდა გამგზავრებას თაკალანძე ზუგდიდში ყავს ნათესავები ხოლო სოფელ ფიჩორში ოკუპირებულ სოფელში მას ავადმყოფი მამა და ძმა ყავს შემდეგ მის საცხოვრებელ სახლში 20 ივლისს ჩატარდა ჩხრეკა სადაც ამოიღეს აფხაზმა სამართალდამცავებმა ლეპტოპები ტელეფონი სიმბარათები და სხვადასხვა ჩანაწერები როგორც სუსში აცხადებენ, გააქტიურებულია ცხელი ხაზი, ინფორმირებულია ევროკავშირის სამკერდო მისია და ჟენევის დისკუსიის თანათავმჯდომარეები საქართველოს მოქალაქის 24 წლის ქრისტინე თაკალანძის გასათავისუფლებლად მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ყველა არსებული მექანიზმის გამოყენებით. მარია თეა პირდაპირ ეთერში თეა შონიას